მოგესალმებით. თქვენ უსმენთ ლელიანის სათემო რადიოს მისი ხმა. მე ვარ ნანა ნერსეზაშვილი. დღეს ვისაუბრებთ ზრდასრულთა განათლებაზე და მის როლზე სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობაში. ჩვენი სტუმარია ივეტა გოგავა, არაფორმალური და ზრდასრულთა განათლების ტრენერი, ზრდასრულთა განმანათლებელი. გაგვიზიარებს მის გამოცდილებას ზრდასრულთა განათლების გამოწვევებსა და შესაძლებლობებზე. მოგესალმები ივეტა. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. გთხოვთ გაგვიზიაროთ, რას მოიცავს ზრდასრულთა განათლება. ზრდასრულთა განათლება მოიცავს დასრულთა მიერ განათლების მიღების ყველა ფორმას, როგორც არაფორმალურს, ასევე ფორმალურს და ინფორმალურს და შეიძლება იყოს როგორც პროფესიული, ასევე თეორიული და პრაქტიკული. ძალიან მნიშვნელოვანი აქ იმის გააზრება, რომ სხვადასხვა მითები არსებობს ხოლმე ზრდასრულთა განათლებაზე. პირველი ის, რომ ეს არის თითქოს გადაწყვეტილება ან პრივილეგია, რომ გააგრძელოს სწავლა ან განათლების მიღება. რეალურად ეს არის უწყვეტი პროცესი და ეს არ არის რჩეულებისთვის, ეს არის ყველასთვის, ვისაც უნდა რომ იყოს ამას ჩართული და ამის შესაბამისი შესაძლებლობაც უნდა ჰქონდეს. ეს არ არის არაფორმალური განათლების ნაწილი, ასევე, იმიტომ რომ ხშირად მოიაზრება, რომ ამას უნდა აკეთებდნენ ცენტრები, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები და არის მხოლოდ არაფორმალური განათლების ნაწილი, მაგრამ რეალურად ეს არის ისეთივე მნიშვნელოვანი სვეტი, როგორიც არის თქო უმაღლესი განათლება, როგორიც არის პროფესიული განათლება და ისეთივე მნიშვნელოვანი ნაწილია ადამიანის განათლების და უწყვეტი პროცესის თემა არის აქ ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ. და ბოლოს ეს არ არის, თქვათ, უნარების მიმართულებით, თქვათ, ადამიანების უნარებით გაძლიერება, ან განვითარება იმისთვის, რომ დასაქმდეს, ეს არის, რომ მხოლოდ დასაქმებისთვის არ ჭირდება ადამიანის უნარი, მან შეიძლება ის გამოიყენოს როგორც, თქვათ, დასაქმებამდე, დასაქმების შემდგომ, ასევე პირადი ურთიერთობებისთვის და ამიტომაც პროგრამა, რომელიც ზრდასრულთა განათლებას თავისუფლად მოიცავს, შეიძლება არ იყოს მხოლოდ რაღაც კონკრეტული უნარების განვითარებას, მაგალითად კომპიუტერული ან ენების უნარების, არამედ შეიძლება იყოს ფინანსური განათლების მიმართულებით, შეიძლება იყოს სამოქალაქო განათლების ტრენინგების მიმართულებით და ფაქტობრივად ადამიანს აძლევდეს სრულ პაკეტს განათლების, რომელიც შეიძლება ფორმალურად და არაფორმალურად ან ინფორმალურად მიიღო მანამდე. მადლობა დიდი, ნამდვილად საინტერესოა. და თქვენი აზრით, ზრდასრულთა განათლებაში რა ახდენს გავლენას სწავლის პროცესზე? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა ეს, იმიტომ რომ რეალურად ზრდასრულად როგორ განვიხილავთ ადამიანს. პირველ რიგში ერთი, რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, არის, რომ ზრდასრული არის ადამიანი, რომელიც თავად ახდენს გადაწყვეტილებებს, იღებს გადაწყვეტილებებს და თავად ახდენს თავის ცხოვრებაზე გავლენას. და მას გააზრებული აქვს უკვე რა ჭირდება იმისთვის, რომ იცხოვროს როგორც ზრდასრულმა და ეს განსაზღვრული ასაკი, ესე რომ წარმოვიდგინოთ, არის 25 წელი, თუმცა შეიძლება რომ უფრო ადრეულ ასაკში დაიწყოს ადამიანმა ზრდასრული ცხოვრება. ამიტომ როცა სწავლას გავლენას გულისხმობ, ძალიან საინტერესო აქ ითქვას ის, რომ მაგალითად თვითშეფასება არის ერთი რაღაც, რაც ხშირად ახდენს გავლენას სწავლაზე და მაგალითად შეიძლება ვიღაცის დაბალი თვითშეფასება მოქმედებდეს იმაზე, რომ მე უკვე აღარ შემიძლია სწავლა, იმიტომ რომ აღარ არის, თქვათ, სწავლის დრო, აღარ მაქვს ის შესაძლებლობები, რომ ვისწავლო, როგორც შემეძლო, თქვათ, რაღაც პერიოდის წინ. ასაკიც ახდენს გავლენას, ანუ ადამიანმა შეიძლება ასაკი მოიმიზეზოს იმისთვის, რომ მას ნაკლებად შეუძლია რაღაც ახალი უნარის ათვისება. შეიძლება იყოს ასევე, რომ თქვათ, ახალი სიახლეების შიში არის ასევე რაღაც, რაც ადამიანს აშინებს, რომ გადადგას ნაბიჯი და თქვათ, რაღაც ახალ პროფესიას დაეუფლოს თუნდაც, ან რაღაც ახალი უნარი გამოიმუშაოს. და ძალიან საინტერესო აქ ისიც, რომ შეიძლება ადამიანებს ნაკლებად ქონდეთ, თქვათ, რისკის გაწევის უნარი, ან შფოთვა ქონდეთ იმაზე, რომ ისწავლონ, ან არ წარმოჩინდნენ კარგად იმ საზოგადოებაში, იმიტომ რომ დასრულები არიან და მათგან საზოგადოება თითქოს მეც ითხოვს, რომ მათ რაღაცებზე მეტი ცოდნა უნდა ქონდეთ და მეტი გამოცდილება უნდა ქონდეთ, მაგრამ მთავარი საკითხი აქ არის ის, რომ სწავლის პროცესი ყველასთვის არის სტრესული. იმიტომ რომ სწავლის პროცესი მოითხოვს ინტელექტუალურ რესურსს, ჭირდება ის, რომ ჩვენ დრო დავხარჯოთ ამისთვის, ენერგია დავხარჯოთ და რეალურად
სტრესულია ყველა ადამიანის. უბრალოდ დასრულისთვის შეიძლება ეს იყოს მეტად სტრესული, იმიტომ რომ მას თქვა თუნდაც არ მიუღია ვიღაცისგან შექება და ეს შინაგანი мотиваცია არ იცის როგორ გამოიმუშავოს და გარეგანი мотиваციაც არ ქონია რომ თავის დროზე ესწავლა და ბევრი ფაქტორია რომელმაც შეიძლება ეს განსაზღვროს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ როდესაც სასრულებთან მუშაობთ კარგად ვიცოდეთ რა არის მათი ესე ვთქვათ მთავარი შიში ან მოლოდინი თუნდაც ამ რაღაც კონკრეტული კურსიდან თუ ტრენინგიდან რომ შესაბამისად უპასუხოთ იმიტომ რომ შიშიც მნიშვნელოვანია მოლოდინის გარდა შიშიც მნიშვნელოვანია რომ გვესმოდეს რომ რა არის ის რა ნაწილშიც მას მეტად ჭირდება დახმარება და გაძლიერება და შეიძლება ტრენინგის უნართან ერთად ამ ვთქვათ თვითშეფასების გაძლიერებაზეც ემუშაო და ეს იყოს ესე ვთქვათ კურსის თუ ტრენინგის სხვა მიზანი, ესე ვთქვათ, დამატებითი მიზანი. მადლობა ივეტა და ნამდვილად დამაფიქრეთ იმაზე, რომ ჩვენ ვიმყოფებით ლელიანის სასწავლო განათლების ცენტრში და ჩემ თვალწინ კადრებად გაირბინა უფრო სწორად იმ ადამიანების სახეებმა, ემოციებმა, პირველმა ნაბიჯებმა, რომლებიც ჩვენ საგანმანათლებლო პროცესში შემოგვიერთნენ და მათი მიღწევები, წარმატებები ჩვენთვის ძალიან ბევრჯერ ბევრი სიხარულის მიზეზი გახდა, რადგან მათმა უმრავლესობამ ჩვენთან გადადგეს პირველი ნაბიჯები, რადგან სასკოლო განათლების შემდგომ თითქმის არ ქონდათ სხვა ტიპის საგანმანათლებლო პროცესში ჩართულობა და ისინი იმდენად გაძლიერდნენ, რომ დამოუკიდებელი ბიზნესი დაიწყო მათგან რამდენიმე მან დასაქმების უნარების განვითარებაში დაეხმარათ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენთან მიღებული უნარები მხოლოდ დასაქმებისთვის არ ადგებათ ადამიანებს, არამედ ნამდვილად ზრდის მათთვის შეფასებას, ისინი იჯერებენ რომ შეუძლიათ, ისინი იჯერებენ რომ სწავლა შეიძლება რომ უწყვეტი პროცესი იყოს და პიროვნული განვითარება მათთვის პირველ ხაზზე გადმოდის ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისინი შემდგომში უფრო მეტად ახდენენ სოციალიზაციას მათ შორის საკუთარ ოჯახებში და ისინი მეტად უმეგობრდებიან საკუთარ შვილებს, რადგან ისინი უკვე ახერხებენ მათ მხარდაჭერას უფრო ეფექტურად საგანმანათლებლო პროცესში. ჩემი შემდგომი კითხვა იქნება ზრდასრულთა განათლებას თუ აქვს რაიმე კონკრეტული პრინციპები, რასაც გაგვიზიარებდით და მსმენელისთვის საინტერესო იქნებოდა. კი, და პრინციპში რაც აღნიშნე თავიდანვე, როდესაც თუნდაც ლელიანის სასწავლო განათლების ცენტრზე საუბრობდი, ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ალბათ არის ის, რომ мотиваციას უძლიერებს ადამიანებს, რომ მას რა შეუძლია მაგალითად კომპიუტერი რო არასდროს ჩაურთავს და კომპიუტერის კურსი დაასრულა და კარგად დაასრულა და ბევრი რაღაც იცის კიდე დამატებით. მანამდე შეიძლება ვერ წარმოედგინა, რომ ოდესმე თქვათ რაღაც ტექსტს აკრებდა Word-ის ფაილში და ამის გაგზავნა შეძლებდა, მაგრამ ამ ტექსტს შეიძლება დღეს CV ერქვას და ამით დასაქმდეს. ხო, ამიტომ ეს ძალიან დიდ мотиваციას აძლევს ადამიანს, რომელსაც გონია, რომ შეუძლებელია იმის გაკეთება, რასაც თქვათ კომპიუტერთან ან ტექნოლოგიებთან ადამიანები აკეთებენ. მეორე არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წინარე გამოცდილებასთან დაკავშირება. წინარე გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს დასრულისთვის. იმიტომ რომ რეალურად მისი გამოცდილება მანამდე რომ ისწავლა, განათლება მიიღო, თქვათ მე შეიძლება მთლიანად მისი დარჩენილი თქვათ დრო გადავიდა სახლის სამუშაოს და ასე შემდეგ, იქაც ბევრი რაღაცა უნარი გამოიმუშავა, რომელზეც თვითონაც არ აქვს წარმოდგენა. და ხშირად მithქვამს ხოლმე დასაქმების ნაწილში განსაკუთრებით, როდესაც თქვათ ან კონსულტირების დროს, ან ტრენინგების დროს, მithქვამს, რომ ქალები, რომლებსაც არ უმუშავიათ, თქვათ დიდი ხანია, იმიტომ რომ დაქორწინდნენ, ოჯახი შექმნეს, თქვათ და სწავლის დასრულების შემდეგ, თუნდაც სასკოლო განათლების მიღების შემდეგ, მათ გამოიმუშავეს ძალიან ბევრი უნარი, რომელზეც ჩვენ დღეს შრომის ბაზარზე ვიცხოვთ, რომ ადამიანებს ჰქონდათ, მათ შორის თუნდაც რამდენიმე საქმის ერთად კეთების უნარი, რომელიც ესეთ განსაკუთრებული უნარი ან სწრაფად კეთების უნარი რაღაცების, იმიტომ რომ მათ ეს მოუწიათ, რომ გამოემუშავებინათ და არც იციან, რომ აქვთ ესეთი უნარები. ან რაღაცების დაგეგმვის უნარი, მათ შორის ბიუჯეტის დაგეგმვის უნარი, რომელიც გონია, რომ რაღაცა რთული ამბავია, რეალურად თვითონ აკეთებს ამას ყოველდღიურად სახლში, ხო? ამიტომ ესეც არის, რომ წინარე გამოცდილებასთან დაკავშირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ასევე ის, რომ მას მუდმივად უნდა იცოდეს, თქვათ, რას სწავლობს, ხო? იმიტომ რომ არ აქვს თავისაყრელი დრო, მარტივად რო ვთქვათ და უნდა იცოდეს, რომ ამ ორ თვეში რას მიიღებს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ ჩვენ თავიდანვე ადამიანებს კარგად უხსნით, რომ რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს და რას მიიღებს ამ პროცესის განმავლობაში.
და ბოლოს ის რომ რაღაც მომენტში დაინახოს და ენდოს იმ ადამიანს, ვინც ასწავლის, იმიტომ რომ მისთვის თავიდანვე ძალიან ის უხერხულია რომ შეიძლება მასზე ბევრად პატარა ადამიანი ასაკით იყოს მისი ან მასწავლებელი ან ტრენერი და შეიძლება თავიდან უხერხულობას უქმნიდეს, მაგრამ რო დაინახავს მის ესე ვთქვათ კომპეტენციას, მერე ბევრად დამჯერი და ესე ვთქვათ მიმდობი ხდება იმ ადამიანის მიმართ და დამფასებელი პირველ რიგში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იგივეს იღებს ვთქვათ როგორც ჯგუფის წევრებისგან, ასევე შეიძლება ტრენერისგანაც. მადლობა ივეტა. სმენელებს შევახსენებ, რომ საქართველოში ფუნქციონირებს 14 დასწრა განათლების ცენტრი და მე-15 ძალიან მალე გაიხსნება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი სწორედ რაც ჩვენს კურსებს და საგანმანათლებლო აქტივობებს ახასიათებს არის პრაქტიკულობა, საჭიროებაზე მორგებულია და ზუსტად ისეა გათვლილი დროის მენეჯმენტი, რომ ადამიანმა მაქსიმალურად განივითაროს ის კონკრეტული უნარი, რაც მას სჭირდება და რისთვისაც ჩვენთან მოვიდა და თქვენ ხართ ამ ეტაპზე ჩვენი დასაქმების უნარების განვითარების ტრენერი და სწორედ ჩვენს კურსს ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი რაც ახასიათებს ადამიანმა იქ შეისწავლოს არა მხოლოდ CV როგორ მოამზადოს, გასაუბრება როგორ გაიაროს და мотивация როგორ შეიქმნას დასაქმებისთვის, არამედ საკვანძოდ მნიშვნელოვანია რომ როგორი პროფესიული უნარები გამოავლინოს იქ სადაც დასაქმდება, იყოს ვთქვათ აქტიური თანამშრომელი, რომელსაც ის უნარები ექნება, რაც კონკრეტულ კომპანიას თუ დასაქმების ადგილს სჭირდება. სხვა შემთხვევაში მალევე აღმოაჩენენ ხოლმე დამსაქმებლები, რომ ადამიანი კარგად ახერხებს გასაუბრების ეტაპის გავლას, CV-ს წარდგენა კარგად შეუძლია სამოტივაციო წერილის, რაზეც ჩვენ საზოგადოებას ინტენსიურად ემუშავებიან სხვადასხვა საგანმანათლებლო ცენტრები, თუმცა საბოლოო ჯამში დამსაქმებელი ხანდახან იღებს აბსოლუტურად სხვა უნარების თანამშრომელს, რადგან მან კარგად იცის გასაუბრების ტექნიკები, სინამდვილეში მას სხვა ტიპის თანამშრომელი ჭირდება, ან პირიქით მოლოდინი უცრულდება დასაქმების მაძიებელს, იმიტომ რომ ვერ მოხერხდა მათი თანხმედრა და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტიპის საგანმანათლებლო აქტივობები, რომელიც მიმართულია დასაქმების უნარების გაუმჯობესებაზე, იყოს ისე დაგეგმილი და დაორგანიზებული, რომ ახერხებდეს დამსაქმებელი და დასაქმების მაძიებელი საერთო ინტერესების პოვნას და მხოლოდ მერე ხდებოდეს ადამიანის აყვანა თუ თქვა დასაქმების მაძიებლისგან თანხმობა იმ კონკრეტულ პოზიციაზე. ჩემი შემდგომი კითხვა იქნება, როგორ მუშაობთ ზრდასრულებთან ტრენინგის ან კურსის განმავლობაში? რა გამოწვევებს აწყდებიან ზრდასრულების სწავლის პროცესში? თავი პრინციპი ალბათ, რაზეც ჩემი ან ტრენინგი ან კურსი დგას, არის გულწრფელობა იმისა, რასაც პირდები, რომ ეს ესე ვთქვათ შეუსრულო და გულწრფელი ვარ იმ ნაწილშიც, რომ ვთქვათ რაღაცაზე შეიძლება არ ვეთანხმებოდე, რაღაცა შეიძლება სხვანაირად უყურებდე და ეს ძალიან მოქმედებს პროცესსაც, იმიტომ რომ ჩემთვის მთავარი ნაწილი არის ის, რომ რა განწყობითაც შედიხარ, ის განწყობა გვხდება ადამიანებისგან, როგორც კი დაინახავენ, რომ რაღაც არ არის ისე, ან თუნდაც არ გენდობიან, მე შესაბამისად არც ტრენინგი, არც კურსი შესაბამისად აღარ წავა ისე, როგორც დაგეგმილი ქონდა. მეორე ამბავი არის, რომ ყოველთვის მოლოდინს, ესე ვთქვათ, ყოველთვის მოლოდინს თავიდანვე ვსაზღვრავ. მიუხედავად იმისა, რომ დღეს თანამედროვე განათლებაში ხშირად ამბობენ, რომ ესე ცალკე მოლოდინების განსაზღვრა ესე მუდმივად არ გჭირდება, მგონია, რომ სასწავლებელთან მიმართებაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ კარგად გააცნობიერებინო, რომ ტრენინგზე რომ მოვიდა, ან კურსზე რომ მოვიდა, სადაც იცის თემატიკა, რა თემატიკას ეხება, მას რა მოლოდინი აქვს და რამდენად შეგიძლია შენ ამ მოლოდინის დაკმაყოფილება, იმიტომ რომ შესაძლებელია რაღაც თემები, რომელიც მან ამ კონკრეტულ თემაში ჩაიფიქრა, ფიზიკურად ვერ მოასწრო იმ განკუთვნილ დროში. ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რაღაცნაირი სწორება მოხდეს დროსთან დაკავშირებით. მესამე ნაწილი ალბათ რაც ვისწავლე დიდი ხნის განმავლობაში, რომ თავიდან ძალიან ძაფრად მქონდა ის, რომ რაც დაიგეგმება ის უნდა შესრულდეს, არის რომ მაქსიმალურად ერთი დრო კონტროლო მუდმივად ადამიანების და ვიცოდე, რომ თქვათ შესვენების დრო, როდესაც არის იმ შესვენების დროს გავიდეს, დაწყების დრო, როცა არის იმ დროს დაიწყოს და ამ შემდეგ
და მათ რაღაცნაირი ამოსუნთქვის საშუალება მივცე, ასევე ვფიქრდები იმაზე, რომ ხანდახან შეიძლება ვერ მიაღწიო იმ კონკრეტული შეხვედრის მიზანს, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცა გაატანოს მოფიქრალად ადამიანს, რომელიც მერეც გამოადგება, იმიტომ რომ მთავარი ამბავია, რომ იმ 2 საათში თუ 6 საათში რა დროშიც ამ ადამიანთან მუშაობ, მან რაღაცა წაიღოს და სტრესში არ იყოს, რომ მოსასწრები აქვს რაღაცა 4 და 5 თემა ერთად დასაფარად. და ბოლო ნაწილი არის თანამონაწილეობის ნაწილი. ფაქტობრივად, ჩემს ყველა ისეთ გამოწვევაში სადაც შეიძლება რომ რაღაცა ისეთი უეცარი რაღაც მოხდეს ან ტრენინგის დროს რაღაც ისე არ წავიდეს, როგორც გეგმავდით. მთავარი ნაწილი არის თანამონაწილეობა, რომ იმ ადამიანსაც ვაჩვენო ეს როგორც სასწავლო გამოცდილება და არა ის, რომ როგორც იქნება ისე წავიყვანოთ და თქვათ რომ რომელიმე მონაწილეს ამის გამო მაგალითად ან გაუბრაზდე ან რაღაცაზე ხო აი რაღაც სხვა ნეგატიური ემოციები წამოვიყო. პირველ რიგში ვფიქრდები იმაზე, რომ შეიძლება თვითონაც საინტერესო იყოს მათთვის ის ამბავი, რომ რაღაცნაირად ჩაერთოს ამ პროცესში და მოაგვაროს, იმიტომ რომ ამ დროს თვითონაც სხვანაირად იწყებს ფიქრს და მოყვება ამ პროცესის გადაჭრაში, ამ პრობლემის გადაჭრაში და მე შეიძლება კიდე დამატებითი უნარი განივითაროს, რომელიც საერთოდ ცალკე კონკრეტულად ამ ტრენინგისთვის არ ქონდა გამოყოფილი. კი, ნამდვილად მნიშვნელოვან ასპექტებს შეეხეთ გამოწვევების კუთხით და რასაც აბსოლუტურად გეთანხმებით, დროის თემა, დროის მენეჯმენტი ძალიან მნიშვნელოვანია ზრდასრულებთან მუშაობის პროცესში, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ხშირად შეიძლება საერთოდ თუნდაც ჩვენი ცენტრის საქმიანობაში კონკრეტული კურსის წარმატება განსაზღვროს, რადგან კონტექსტის ცოდნა ადამიანებისთვის, რომლებიც ან აორგანიზებენ საგანმანათლებლო პროცესს, ან უძღვებიან ნებისმიერ შემთხვევაში მათ უნდა გაითვალისწინონ ადგილობრივი კონტექსტი, სადაც საგანმანათლებლო პროცესს ახორციელებენ ადამიანების დრო, ინტერესი, წინარე გამოცდილება და ყველაფერი ის, რაც სავაერთო ჯამში ქმნის ჯანსაღ პროცესს, საგანმანათლებლო პროცესს. ჩემი შემდეგი კითხვა იქნება თავად რა გამოწვევებს ხვდებით როგორც ზრდასრულთა განმანათლებელი და ისიც ვიცი, რომ ჯერ კიდევ ზრდასრულთა განათლების პროცესში მყოფი ადამიანები ვუფრთხით ამ ტერმინის გამოყენებას. როგორც ზრდასრულ მე ვარ მაგალითად ზრდასრულთა განმანათლებელი. ვერა და ვერ გადავლახეთ ეს ბარიერი. კი, საერთაშორისო ტერმინია ჩვეულებრივად educator, რომელიც პირდაპირ ქართულად რო თარგმნოთ მართლა განმანათლებელს ნიშნავს, მაგრამ თითქოს როდესაც ვსაუბრობთ თუნდაც მათ შორის როდესაც CV-ში ან პორტფოლიოში ან ნებისმიერ ქართულ ნაწილში ეს შემაქვს, მაინც ტრენერს ვწერ, იმიტომ რომ რაღაცნაირი უხერხულობა შეგრძნება მაქვს, იმიტომ რომ ადამიანებს გქონიათ, რომ განმანათლებელი თუ ხარ, აუცილებლად ილია ჭავჭავაძე უნდა იყო და აუცილებლად ვაჟებშაველა და ან ის რაღაც სხვა დონეზე აქვს ეს განმანათლებელი ჩვენ ალბათ ქართულ ენაში სხვა დონეზე გვაქვს ეს სიტყვები აყვანილი. თუმცა ადამიანი, ვინც განათლების სფეროშია და სხვა ადამიანებს განათლებას ხელს უწყობს, ხო, განმანათლებელია ნამდვილად და ილიაც მაგას აკეთებდა თავის დროს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების სახელით, რომ ის ადამიანი ცდილობდა, რაც შეიძლება მეტ ადამიანს ქონოდა შესაძლებლობა, რომ წერა-კითხვა ცოდნოდა და პლუს განათლება მიეღო და ამ შესაძლებლობებზე ცდომა ქონოდა, ამიტომ სასწავლო განმანათლებელი იქნებოდა ნამდვილად იმ დროის ილიაც. ილიაც და ის ადამიანებიც, ვინც ამ საგანმანათლებლო კერებს ქმნიდნენ და მუშაობდნენ იქ. კი, ნამდვილად. რაც შეეხება გამოწვევებს, ხო, ბევრი საინტერესო რაღაც შეიძლება თქვათ გავიხსენოთ ტრენინგებიდან, იმიტომ რომ მგონია, რომ ჩემი ისე თქვათ საყვარელი ნაწილი უბრალოდ ეს გამოწვევები, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამის ვსწავლობ. და ერთ-ერთი იყო სხვათა შორის გამოწვევა, სადაც ტრენინგს ვატარებდი და ტრენინგზე სხვათა შორის ეს აქტივობები, ხო, სასრულებს გააჩნია, ხო, ყოველთვის სხვადასხვა ჯგუფთან მუშაობთ. სახალისო აქტივობებს მაინდა-მაინც ერიდებიან და უფრთხიან, იმიტომ რომ ყოველთვის ესეთი საინტერესო შეიძლება არ გამოდიოდეს მათთვის, ან რაღაც თამაში ეგონოთ და რაღაცა დრო რო არ გაიფლანგოს და ერთ-ერთი ესეთი შემთხვევა გქონდა, რომ ისე დავგეგმეთ ეს speed dating ესეთი სავარჯიშოა, რომელიც გულწრფელს რაღაც სწრაფი პაემანი და გაცნობის სავარჯიშოა, რომ თემატური ყოფილიყო და იმ თემასთან თემის განვითარებაზე ვსაუბრობდი და იმ თემას მიბმოდა რაღაცნაირად. მაგრამ ნუ რაღაც მომენტში რომ ეს თქვა გავაჟღერეთ რომ რაღაც ამ მეთოდზე ვსაუბრობ და რაღაც ერთმანეთი უფრო კარგად რო გაიცნოთ, ერთ-ერთმა მონაწილემ თქვა რომ არ გვინდა ჩვენ ხა ყველას გვინდა რომ რაღაც უფრო მეტად ვისწავლოთ და არ გვჭირდება ეს თამაშიო.
და დანარჩენი მონაწილეებს რომელიც ფეხზე წარმოქმნեն და დაიწყეს თითქოს რაღაცა პროცესში ჩართვა დასვა ასე ვთქვათ ადგილზე. და ძალიან უხერხული იყო, იმიტომ რომ რაღაც მომენტში მივხვდი რომ ერთი რომ ახლა უცებ ამას აქ შეწინააღმდეგებას აზრი არ აქვს და მეორეა რომ ერთადერთი ვკითხე რომ თქვენც აღარ გინდათ თქო და დაიბრუნდნენ და გავაგრძელეთ ჩვეულებრივად და რადგან შემდეგი თემა იყო თემში მონაწილეობა და ის რომ მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია რომ შეიძლება ვთქვათ ადამიანმა რომელსაც ძალიან კარგად იცის თემის განვითარება და მუშაობს ამ მიმართულებით, სხვა ადამიანების ჩართულობა როცა ჭირდება, იმ ადამიანებსაც უნდა აუხსნას, ხო, რაღაცა პროცესი და ეს მოდეს და ეს მაგალითად მოვიყვანეთ როგორც მაგალითი. რომ აი ესეთ სიტუაცია როცა გვაქვს, როგორ ვიქცევით და დანარჩენებს გაუხარდათ, იმიტომ რაღაც მომენტში თვითონაც უნდა თამაში მონაწილეობა თითქოს ხალისიც ჭირდებოდა ამის პარალელურად და ისე ავხსენით ეს შემთხვევა, როგორც სასწავლო მაგალითი და არა ის, რომ ვიღაცისთვის ეს ყოფილიყო გამაღიზიანებელი და დამწკუნველი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთ დროს დააყენო ის ადამიანების მათ შორის ტრენერის როლშიც, იმიტომ რომ იცოდეს, რომ შეიძლება ეს იყოს არაკომფორტული და ან ისეთ როლში, რომ დაანახო, რომ მაგალითად თუ შენ გადაწყვიტე რომ არ ვიცი სოფელს ჭირდება სტადიონი და ვფიქრობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით გინდა ადამიანებს დარაზმო ჯერ უნდა აუხსნა სტადიონის მნიშვნელობა და საჭიროება და მერე დაიწყო ამაზე ესე ვთქვათ დარაზმა იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში თავს მოუხმო და მერე მეორე და მესამედ არ გამოყვებიან და რა თემის განვითარებაზე ეს მიმართულება იყო ესე ვთქვათ საინტერესო თუმცა ბევრია კიდე რაც შეიძლება ვთქვათ განვიხილო მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ რომ პირველ რიგში ეს მე არ შემეხოს პირადად იმიტომ რომ ეს იმ ადამიანის ვთქვათ გადაწყვეტილება ან ემოციური მდგომარეობა შეიძლება იყოს და ეს რაღაც ჩემ ტრენინგს და ჩემს ადამიანობას თუ ჩემს ტრენერობას ხას არ უსვამს მაგრამ ხო მეორე ამბავი რომ სწრაფად ვფიქრობ იმაზე რომ რა შეიძლება იყოს საინტერესო აქედან რომელიც შეიძლება მე გამოვიყენო ან იმ ადამიანებს და ის ადამიანები დავაფიქრე როგორ შეიძლება თვითონაც გამოიყენონ ბატონო ჩვენ რა შესაძლებლობები არსებობს საქართველოში ну ალბათ თავიდან მაგით უნდა დაგვიწყოს სასწავლო განათლება მეც საიდანაც ვიცი ალბათ პირველი ის ადგილია ლელიანის სასწავლო განათლების ცენტრია ის ადგილი საიდანაც მე სასწავლო განათლება ვისწავლე მათ შორის ადამიანების ისტორიები მათ ცხოვრების წესი რომელზე იღვიძებენ და ასე შემდეგ იმიტომ რომ ასე დავიწყე რაღაცების დაგეგმა და თუ სასწავლო განათლებელს დავარქმევდი თავს ზუსტად აქედან შეიძლება ითქვას რომ ავიდგი ფეხი შეჯამებისთვის ზუსტად ამიტომ დავსვით ეს კითხვა ბოლოში და არა თავიდან, რადგან ჯეროდა რომ გააზიარებდით გამოცდილებას ლელიანის სასწავლო განათლების ცენტრიდან და ალბათ ვისაუბრებთ იმაზე დანარჩენ სასწავლო განათლების ცენტრებთან არსებულ თქვენ გამოცდილებასაც. კი, ხო, ან რეალურად აქედან დაიწყო და აქედან გავიგე საერთოდ სასწავლო განათლებაზე პირველი და მერე უკვე გავიგე რომ არსებობს DVB International-ი, რომელიც არის საქართველოში და მუშაობს ამ მიმართულებით აქტიურად. DVB რომ ამ მიმართულებით მუშაობდა ამის შესახებაც ლელიანში გავიგე და მერე გავიგე რომ ძალიან ბევრი ცენტრი არსებობს და მართლა ეს ენთუზიაზმით შედარებით მცირე რესურსებით ადამიანები აკეთებენ ძალიან დიდ საქმეს და ჩვენთვის სასწავლო განათლება ზუსტად ის არის რომ შენი სოფლის ყველა მკვიდრს ისე რომ იცნობ რომ შეგიძლია რომ მათთან ერთად რაღაც თუნდაც არაფორმალურ სიტუაციაში, თუნდაც რაღაც ინფორმალურ სიტუაციაში კიდე რაღაც განათლების შესაძლებლობა მისცე სუფრაზე მაგალითად, რაც მანამდე არ წარმომედგინა რომ შეიძლება ყოფილიყო ინფორმაციის გაცვლის ან რაღაც ახალის მიღების საშუალება. და ხო, თავარი ალბათ შეიძლება ითქვას პაკეტები რაც და პროგრამები რაც აქვს ასე ვთქვათ სასწავლო განათლებას არის პიროვნული განვითარების მიმართულება, აი თავიდანვე რა ვთქვით რომ ეს დასაქმების უნარების განვითარება არ არის, მაგრამ ამ მიმართულებასაც მოიცავს ბუნებრივია რომ პიროვნული განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის ეხმარება როგორც სამუშაოს დაგეგმვაში, ასევე საკუთარი თუნდაც ბიზნესის კონაში, ან პირად განვითარებაში, თავის ოჯახის წევრებთან, ან მეგობრებთან, ან ძვირფას ადამიანებთან ურთიერთობაში და ამიტომ არის სხვადასხვა მიმართულება და არის პროფესიული განათლებაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობს 30-ზე მეტი კურსი ალბათ მთელი საქართველოს მასშტაბით და რაღაც კურსები არის მორგებული იმ კონკრეტულ რეგიონს, სადაც ეს მიმდინარეობს და ზოგი არის უნიკალური იმ კონკრეტული თქოთ ჯგუფისთვის და რეგიონისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ესეც რომ 14 ცენტრს ფაქტობრივად აქვს ბევრი შესაძლებლობა იმისი რომ ადამიანებს მისცეს საშუალება რომ თუნდაც სრულიად უფასოდ თავის რეგიონში თავის ქალაქში დაეუფლოს რაღაცა პროფესიას და
შეიძლება ეს მუდმივ არ გამოიყენოს რაღაც ახალი ბიზნეს შექმნისთვის, მაგრამ სახლში გამოიყენოს, საკუთარ სახლში მაგალითად კერვა იცოდეს და თქვა რაღაცა თავის ოჯახის წევრებს შეუგეროს რაღაცა კარგი ტანისამოსი. და ძალიან ბევრი თემა, მათ შორის სამოქალაქო განათლების მიმართულება აქვს, რომელიც თქვა გულისხმობს სხვადასხვა ტიპის ტრენინგებს, ვორქშოპებს, შეხვედრებს, ახალგაზრდებთანაც, დასრულებთანაც და ამ მიმართულებითაც თქვა სხვადასხვა მეთოდების გამოყენებით მაქსიმალურად ცდილობს რომ ეს გააერთიანოს და ფინანსური განათლების ნაწილიც რაც ასევე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ფინანსური განათლება იმ მიმართულებით რომ ადამიანებმა იცოდნენ თქვა ბანკებთან ურთიერთობა, იცოდნენ თვითონ თავისი ესე ვთქვათ ბიუჯეტის დაგეგმა და არის ასევე თქვა სხვადასხვა საკონსულტაციო სერვისები რომ ადამიანს ქონდეს შესაძლებლობა რომ თქვა ლეილიანის სასწავლო განათლების ცენტრში რომ მოვა, იცოდეს რომ მაგალითად ნანასგან შეუძლია რაღაცა საინტერესო ინფორმაციის მიღება ფინანსურ მიმართულებით, იურიდიულ მიმართულებით, ბუღალტერიის მიმართულებით და ასე შემდეგ და რაღაცა ესე ვთქვათ ახალი ინფორმაციით წავიდეს სახში, რომელსაც სხვა შემთხვევაში ალბათ ბანკი არ მიეწოდებდა ცალკე და კიდე ბევრი სხვა საშუალება და კიდე ანუ აქ არ არის მარტო მართლა სამოქალაქო განათლება და ვთქვათ ტრენინგების ნაწილი, არამედ კულტურის სახელოვნების ნაწილია და ანუ მათ შორის თეატრალური მიმართულება და ხო ძალიან ბევრი რაღაცაა, რასაც მოიცავს სასწავლო განათლება და ესეც მართლა შეჯამების ნაწილში, რომ ეს არის დიდი, ესე ვთქვათ, დიდ სურათში უყურებთ ადამიანის განათლებას, იმიტომ რომ სასულო ადამიანს სჭირდება ყველა იმ ესე ვთქვათ განათლების ნაწილთან წვდომა, რაც მას როგორც ინფორმაციას მისცემს, ასევე სიამოვნებას მიანიჭებს და კიდე რაღაც დამატებით ახალ სამყაროს პერსპექტივას გაუხსნის. გეთანხმებით აბსოლუტურად. ზრდასრულთა განათლების ცენტრებში არსებული ზრდასრულთა განათლების პაკეტი მოიცავს საბოლოო ჯამში ადამიანის ცხოვრების ხარისხის გაზრდას და არ არის მიმართული მხოლოდ ადამიანის კონკრეტული უნარის განვითარებაზე, ან მის ეკონომიკურ გაძლიერებაზე, ან საგანმანათლებლო აქტივობაში ჩართვაზე, არამედ საბოლოო მიზანი ჩვენი ცენტრების საქმიანობისა, როგორც კონკრეტულ თემებში თუ მუნიციპალურ ქალაქებში, სადაც არის ეს განთავსებული, საერთო ჯამში ქვეყანაში მაცხოვრებელი მოსახლეობის ცხოვრების ხარისხის გაზრდაზეა მიბმული და ამისათვის ჩვენ ინტენსიურად ვმუშაობთ, ვიძიებთ სხვადასხვა ტიპის დაფინანსებას, თანამშრომლობთ სხვადასხვა უნარების გამოცდილების მქონე ადამიანებთან, რომლებიც საბოლოო ჯამში ხდებიან ჩვენი ცენტრის აქტივობების ტრენერები თუ კონსულტანტები, რომლებთან ერთადაც ჩვენ მუშაობთ უკვე მრავალი წლის განმავლობაში და თავდაპირველად ჩვენი ურთიერთობა თუ დაიწყო საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში, როდესაც პირველად ტრენერად მოგიწვიეთ ივეტა, დღეს უკვე ხართ ჩვენი გუნდის წევრი თითქმის 10 წელია და ამავე დროს უკვე კონკრეტული კურსის ტრენერიც თუ განმანათლებელი, რომელსაც ტერმინსაც ასე ვუფრთხით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვფიქრობ, ნამდვილად იყო გულწრფელი, უშუალო, ღია, რამაც ხელი შეუწყო საინტერესო გადაცემის გაშვებას. მე კი შეგახსენებთ, რომ სათემო რადიოების მიზანია ხელი შეუწყოს თემში ქალთა და ახალგაზრდების გაძლიერებას, მათი ხმის გაჟღერებას და გააქტიურებას. რადიოებს აქვთ საგანმანათლებლო დანიშნულება, მსმენელებს აწვდის ინფორმაციას ქალთა უფლებებზე, მათ პრობლემებზე, საგანმანათლებლო შესაძლებლობებზე, სხვადასხვა ცხოვრებისეულ გამოწვევებზე და მიღწევებზე. გერმანულ საერთაშორისო ორგანიზაციასთან DV International-თან ერთად ვახორციელებთ პროექტს სახელწოდებით მისი ხმა. პროექტის ფინანსური მხარდამჭერია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო და პარტნიორობას გვიწევს გერმანული სათემო რადიო Z, რომელიც პარალელურ რეჟიმში ქართული სათემო რადიოებს უწევს კონსულტირებას. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო გადაცემისთვის. მადლობა თქვენ და ნახვამდის. დაგემშვიდობებით. სასიამოვნო დღეს გისურვებთ.